დღეს თუ ბევრი რამე არ მომწონს, განსაკუთრებით კიდე იმ მიშას დროს, რომ ბევრი რამე არ მომწონს და შევარდნაძის დროსაც რო გითხრა, რომ ბევრი ყველაფერი მომწონდა, არა, ეს არის იმის მემკვიდრეობა. იცი რას უძახდნენ მიშას? ნეობოლშევიკს უძახდნენ. ნეობოლშევიზმი იყო. არ უძახდნენ, ასეც იყო. ასეც იყო. მას ეხა მე დამაცადე. შენ კაცო, ბიჭო, მინისტრობიდან გადაგიყადეს, ჩადეგი და ზარბაზნებს ესროდი რუსთაველზე იმას პრეზიდენტს. შენ კაი კაცო, შენ უნდა მელაპარაკო ახლა დემოკრატიაზე? დამიყური, მე ზარბაზანი კი არა. სად მივდივართ? ზარბაზანი კი არა, რა გატკა არ გამისვრია. რა გატკა თუ არ გაგისვრია, იქ იდექი და ყვიროდი და წიოდი და მეტი რა უნდა გეხნა? მე ხო იქ ვიდექი, შენ ხო მიცობა რა. მე რო იქ ვიდექი, რას ვიძახი, ესროლეთ ხო ვიძახი, ჩემგან გაიგე. შენ ესროლე ხო, შენ ესროლე ზუსტად. ერთი წუთით ეხლა ერთი წუთით ასეთი უადგილო ლაპარაკი არ უნდა იყოს საერთოდ. კაცობა უნდა გქონდეთ ადამიანებს რა. კაცობა რა არის მილიონობით ხალხის დახვრეტა და გავამართლე. დახვრეტა კი არა, შენ რომ ვიღაცამ იმას დანიშნა, საგანმანათლებლო ის იყო პირველი. შენ რო კომუნისტები გაგახერათ ერთი წუთით, ერთი წუთით ბატონებო, სიმშვიდე. რაშია საქმე? არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. ეთერში ქვია შენი სახელი ხოსტერია. შენ მართლა ხოსტარია ხო არ ბატონო გრიშა, არ შეიძლება. არ არის ერთი ბატონებო, მშვიდად, დამშვიდით, არ შეიძლება დემოკრატი დედა ერთი წუთით, არ შეიძლება შეწყდება ერთი წუთით არ შეიძლება ურთიერთშეურაცხყოფა. ასეთი რაღაცა არ შეიძლება ბატონო გრიშა. ძალიან გთხოვთ. ერთი წუთით ეს არ შეიძლება. მეხორე. ერთი წუთით ბატონო გოგი, რეკლამაზე უნდა გავიდეთ ეხლა ერთი წუთით, ერთი წუთით. სისხლისმენი ერთი წუთით.